თქვენ პოპური ფთებით ვერაგიტავ ცერცაში და თვალამაჭრელებელი სიმაღლიდან ვერ გადაგიშლით ქვეყნიერებას. ვერც ღრმა ფილოსოფიურ ჭეშმარიტებას განგიზიარებ. Ne gagimartav dubralo saubar, holod ubralo sagnevzeb da dedamicis niadagidan pehs ar mogaçvlevinet. Jakub Kogebashvili. Ormostels, დაბადებიდან 100 წელი შეუსრულდა ქართული პედაგოგიკის კლასიკოს, საზოგადო მოღვაწესა და მწერალს იაკობ გოგებაშვილს. Ამ თარიღთან დაკავშირებით დაისახა საიუბილეო პროგრამა. გოგებაშვილისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა რუსთაველის სახელობის თეატრში. Aikna Iakob Gogebashvilis muzeum. Misi tskhovrebisa da mogvatsaobis samsakhveli foto dokumentebis gamopena. Saiubileo programit gatvalistinebuli sazeimo mitingi chatarda Iakobis mshobliur sofel varianshi. Sitvabit gamovidnen tserlebi ხელისუფალთა წარმომადგენელნი, სოფლის მასწავლებლები, პროფესორები. ეს დღე უბედიერეს და საცხოვრო მოგონებად დარჩებოდა მისთვის. თვალნათლი დაინახავდა, რომ გამის წერს ამავე დარჩაულია. უმთავრესი ღონისძიება კი განსვენებულის ნეშტის დიდუბის პანთეონიდან ქართველ მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა მთაწმინდის პანთეონში გადასვენება იყო. ოქტომბერს დღის 12 საათიდან 3 საათამდე მოხდა იაკობ გოგებაშვილის ნეშტის გადასვენება. გადასვენებას ესწრებოდნენ აკადემიკოსი ივანე ჯავახიშვილი, ამხანაგი დავით ყიფშიძე, პროფესორი გიორგი თავზიშვილი, პროფესორი ალექსანდრე მაჭავარიანი, პროფესორი ვლადიმერ ჟღენტი, ამხანაგი მიხეილ გაბისონიანი, ამხანაგი შავა გოგებაშვილი და ნათესავები. ათასცხრაასთორმეტი წლის 3 იანვარს, გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე, იაკობი უარსად ბოცვაძეს წერდა. Майорса, кетаба, Нигол Тарталин Шендрик, Инохули Теканузи Талабаде та Стхове Чевсмарира, Огобрези Саплави Сквердит, Адгили Чемчусат Татовос, Чуэс Саплая Шорис, Унда Дарчес Холод Витрога Сасвери, Рата Вильме Охери, Арчаэч Хирус. Ოთხსაათზე მთაწმინდაზე პროცესია დაიშალა. ადლიერმა შთამომავლობამ იაკობ გოგებაშვილს შავი მარმარილოს პედესტალზე ბრინჯაოს ბიუსტით დაუდგა.
თბილისიდან ჩრდილო-დასავლეთით მდინარე ლიახვის მარჯვენა ნაპირზე მდებარეობს სოფელი ვარიანი. ვარიანი, ვალიანი, უთხოვდა ქარიანი. გამოუთქვამს ხალხს ლექსი. ვარიანს სამხრეთით მოზრდილი ჭაობი ერტყა. ეს იყო მიზეზი იმისა, რომ ვალითა და ვახშით დაწამებულ სოფლის მოსახლეობას ფილტვების გამუდმებული ავადმყოფობას დანჯავდა. ვარიანში აშენებულია მშვენიერი თლილი ქვის ალტარი წმინდა გიორგის სახელობას. ჩვენი სოფელი თითქმის ჩემს ალტარსა. ყველა ჩვენგანი ამ ალტარშია მონათული. მასში ელოდება ღმერთსა, ის მოხსნილ ოცვასა, სმენელობს სახარებასა, ამბობს აღსარებასა, მიიღებს ხოლმე წმინდა ზიარებასა და სულის ცხონების გზაზე დგება. 1840 წლის 27 ოქტომბერს ვარიანის ეკლესიის მოძღვარს სიმონ გოგებაშვილსა და მის მეუღლეს მაგდანა კალმახელიძეს მერვე შვილი შეეძინათ. სახელად იაკობი დაარქვეს. იაკობს ბავშვობაში იას ეძახდნენ. პატარა და ღარიბი ვარიანი, მაგრამ მეკიე სოფელი ძლიერ მიყვარს იმისათვის, რომ იქ დავიბადოს, იქ ვიხილო სინათლე მზისა, იქ გავატარო ბედნიერი დღეები ჩემი ბავშვობისა, იქ ვისწავლე ბევრი ხალხური ლექსი და მოთხრობა, იქ შევითვისე და შევიყვარე მშობელი ხალხს. მამამ 8 წლის ია სუსტი ჯანმრთელობის გამო სასწავლებლად თბილისში არ გაუშვა და ის გორში წაიყვანა. გორში მამა მიაკობი სასულიერო სასწავლებელში მიაბარა. უფროსმა ძმამ ივანემ კი მშობლების დაუკითხავად ის თბილისში წაიყვანა. ივანე მიაკობი თბილისის სასულიერო სასწავლებელში შეიყვანა. სასწავლებლის დამთავრების შემდეგ იაკობმა სწავლა სასულიერო სემინარიაში გააგრძელა. იმდროინდელ სემინარიაში გამეფებულიყო რუსულად სუთხა ზეპირობა.
ერთადერთი და მთავარი რაც ბედმა იაკობ სემინარიაში არგუნა იყო მოძღვარი. მოძღვარს ჰქონდა უნარი შეეცნო შეკირდი. ხუთი წლის მანძილზე ერთმანეთის პირისპირი ხდნენ მოძღვარი და შეკირდი. შეკირდი იაკობ გოგებაშვილი იყო. მოძღვარი გერასიმე კიკოძე. შემდგომში იმერეთის ეპისკოპოსი. მღვდელმთავარი გაბრიელი. იაკობმა სემინარია პირველ მოწაფედ დაამთავრა. არად ჩააგდო ექიმების რჩევა და დასუსტებული ფილტვებით სწავლის გასაგრძელებლად კიევს გაემგზავრა. მოძღვარმა მას გზა დაულოცა. პირველი ფოტოსურათი სტუდენტობისას გადაიღო. იმხანად რუსეთის ინტელექტუალურ წრეებში ყურადღების ცენტრში მოექცა გაბრიელ კიკოძის ნაშრომი „ცდისეული ფსიქოლოგიის საფუძვლები“. უნივერსიტეტის პროფესორებმა მიიწვიეს იაკობი, რათა მას ვრცლად გაეცნო მისი მასწავლებლის მეცნიერული ნაშრომის ავტორის პიროვნება. იაკობი კიევის სასულიერო აკადემიის გარდა უნივერსიტეტში ესწრებოდა ლექციებს. ბიბლიოთეკაში ეცნობოდა საბუნებისმეტყველო, ფილოსოფიურ და ფილოლოგიურ მეცნიერებებს. მას პედაგოგები საბაკალავრო წოდებისათვის მომზადებას და აკადემიაში დარჩენას სთავაზობდნენ. სასულიერო აკადემიის ექიმი, ლექტორს. ქვემო ბრწყინვალება. მესამე კურსის სტუდენტი გოგებაშვილი ავადაა და როგორც მძიმე ავადმყოფი, იგი უნდა განიკურნოს მისთვის ნორმალურ კლიმატურ პირობებში. იაკობი საქართველოში გამოემგზავრა. ჩვენს მეზობლებს რომ ვკითხო, რა გშურთ ქართველებისაო, ისინი თქვენ განისახელებენ მიწა-წყალსა და მერე ქართულ ენასა. ქართული ენა ისეთიო მრავალფეროვანია, როგორიც არის ჩვენი ერის წარსული ცხოვრება. სავსე დიდი სიხარულითა, ძლიერი მწუხარებითა და რომელიც წარმოადგენს იმ გვარს ღრმას, დაუსრულებელ დრამას, რომ ასი შექსპირი ძვერ ამოსურავდა მას ძირამდის. ვაფასებთ ჩვენ ამ დაუფასებელ საუნჯესა. დღეს მის მისი უმაღლესი ღირსება და მნიშვნელობა. ქართული ენა ამჟამად გავს მშვენიერს ფოლადის საგნისა, რომელიც უგუნურს პატრონს კუნჩულში მიუგდია და ჟანგსაჭმევინებს.
neunda David Swadetain. Radganat ili aris uzvir patsesi saundi adamiani sada maastan shekortsebulia chemi eris azri. Shemuk medebiti zala. Neunda uzardo sru opili kartveli. Anu ahali tipis kartveli. Namdili. Concretul s-a dat soț-halis țodmit, romelnițul da gahtnen batomnițueni didaris bunebisa. Cada acțiunii dau șretel țarot conebisa, da ițhorun firseulat, da munchideblat, da sasargeblot kvehnisatvis. Andros საქართველოს სახელის კი გამხრალა პოლიტიკური როკიდან. ის რუსეთის იმპერიის, თბილისისა და ქუთაისის გუბერნიები. Avec la mienne puisse lutter de tous les côtés quand on les voit sans journaux, sans rien, sans réclame et d'utile foule d'amour. Madame Arthur est une femme qui fit parler d'elle longtemps. ეროვნულ განმათავისუფლებელი ბრძოლის ასპარეზზე თერგდალეულები გამოჩნდნენ ილია ჭავჭავაძის თაოსნობით. იაკობიც თერგდალეული იყო. ილიას და იაკობს ბევრი საერთო აზრი, მიზანი და საქმე ჰქონდათ. მაგრამ იაკობმა თავისი მოღვაწეობა ქართველების სწავლა აღზრდის სათავიდან, სემინარიიდან დაიწყო. Seminariolebis moțveta mșobluri enisaga, ahșobta da pit avta mat konebasa da kurs. Iacobma seminariaši zilpesiona cecala schorebis tesi. საქართველოს ეპარქიის საეკლესიო სამრევლო სკოლების პრეტენდენტი. თქვენ არ კმაყოფილდებით იმით, რომ ქართული სახელმძღვანელოებით ხშირად უქადაგებთ ქართულ პატრიოტიზმს. როგორც ამაში მე დამარწმუნდეს თქვენივე ქართველებმა, თქვენ თხოულობთ მასწავლებლებისაგან შეაგონონ ბავშვებს სიყვარული ქართული ენისა, ქართული მწერლობისა. იაკობის მიერ გატარებული რეფორმები მეფის ერთგულმა მსახურებმა მთავრობის საწინააღმდეგო მოქმედებად შეაფასეს. უწმინდესი სინოდის ობერპროკურორის რწმუნებული ახდენს სასწავლებლის რევიზიას იმ განზრახვით, რათა იაკობს თანხების გაფლანგვა დასწამოს. რამოდენიმე ბავშვის საშუალებით უახერხეს მოწაფეობის გაფიცვა. იაკობი მოხსნეს მესამე მუხლის ძალით, როგორც არაფერთი სიმბიციელი და მთავრობისთვის არასაიმედო პირი.
ქალაქში ხმაგავცელდა იაკობის დაკარგვის შესახებ. Redact Sandro Cvedatis, napirze gamouqvania gznoba dakargulu katsi, romelshits shemdeg Iakobi sheutsne. Mikhailis saavadmqopos nervul gaqopilebashi. Vinakhule Iakobi. Igonebs Nikolomov. Meshene qonis gzul derefanshi. Sadats aketikidan gamotsuden suli tavatqo. Sogi mzeroda, sogi lekursulida. Martalia matchi sashishi aravineria. Magram mati khmauroba. Arouli tvalebi. Zalavnigurat shuantels mokri. Tsremli momatga. Შოდესაც ამავე ტელეფონში მიჩვენეს იაკობის ოთახის კარები. ნახე ძვირფასი მასწავლებელი, გამხდარ დაყვითლებული. სევდიანად გამოიყურებოდნენ მისი თვალები. ერთი თვის შემდეგ იაკობმა საავადმყოფო დატოვა. Iacobma dacua ყველა ოფიციალური საბუთი, დიპლომი და ატესტატი, რის გარეშეც სახელმწიფო სამსახურში მუშაობა შეუძლებელი იყო. აი ეს წეულები მაწოხებდნენ, დამწვი გემები, რომ უკან დაბრუნება აღარ შემეძლოს. ვაი თუ მაგათი წყალობით კიდევ გამხვიზებოდა სურვილი სახელმწიფო სამსახურში შესვლისა. ამიერიდან თელი ჩემი სიცოცხლე, ძალა და ღონე სხვა გზით უნდა წარმართო. იაკობი ცხოვრობდა მთაწმინდაზე, ვეზინის ქუჩის ნომერ პირველში. ზიან, დიდაივნიან სახლში. ის ადრე იღვიძებდა. 8 საათზე უკვე ნასაუზმევი იყო. ჟურნალ-გაზეთებს გადახედავდა. აღელდებოდა, როცა ქართულ საზოგადოებრივი ცხოვრების შესახებ უდამბავს გაიგებდა. მაგრამ თუ სასიამოვნო ფაქტს, მოხდენილ პუბლიცისტურ წერილს ნახავდა, სახე გაუნათდებოდა. ოთახში მარკო მყოფი კმაყოფილებას ხმამაღლა გამოხატავდა. შემდეგ საწერ მაგიდას მიუჯდებოდა. ასევე დილით ხებულობდა ნათესავებსა და სტუმრებს. თუ კარგი ამინდი გამოვიდოდა, მუშაობას შეწყვეტდა და გაისეირნებდა. იაკობი აუცილებლად შეილიდა წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში. იგი ამ საზოგადოების ერთ-ერთი დამაარსებელი და განგეობის უცვლელი წევრი იყო. მასვე ეკუთვნოდა საზოგადოების წესდების ცნობილი პარაგრაფი მშობლიურ ენაზე სწავლების შესახებ. თუ მუხლის სკოლებში ქართულად სწავლებისა არ იქნა მოქცეული წესდებულების შიგა, ბიუროკრატიას უფლება მიეცემა სკოლებში სწავლება რუსულად მოითხოვოს. იაკობ გოგებაშვილი, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსების ერთ-ერთი მოთავე, დამფუძნებელთა სიაში არ შევიდა. მისი განმარტებით სამსახურიდან მესამე მუხლის ძალით დათხოვნილი, უხერხულობას შეუქმნიდა წესდების დამტკიცებას. საზოგადოების თავმჯდომარედ დიმიტრი ყიფიანი აირჩიეს. რამდენიმე წლის შემდეგ საზოგადოებას სათავეში ილია ჭავჭავაძე ჩაუდგა, რომელსაც იაკობი გვერდიდან არ მოშორებია. საზოგადოების წევრები ხშირად იკრიბებოდნენ იოსებ მამაცაშვილის ოჯახში. იაკობს გარკვეული სიმპატია გაუჩნდა იოსების ასულ დარიასაც. ქალმაც ცნობითვე უპასუხა.
მოწმინდობა ყოფილიყავი ცოლ-შვილით ბედნიერი კაცი. მაგრამ რომ დავფიქრდი თუ რა დიდ ბოროტ მოქმედებას ჩავიდედი ჩემი ცოლის შერთით, უკან დავიხდი. ის არ იყო საკმარისი, რომ მე ავადმყოფი ფილტრებით შეშინებული ვიყავ, რომ კიდევ სხვა ავადმყოფი ხალხი გამეჩინა ქვეყნისათვის. ეს ხებმა, ჯანსაღმა ქართველებმა შეირთონ ცოლები და მოგვიმრავლონ ჯანსაღი ხალხი. მე კი შობიდან ვიყურებ მათ ბედნიერებს. შუადღეზე იაკობის სტამბაში შეივლიდა და თვალყურს ადევნებდა ახლი სახელმძღვანელოების ბეჭდვას. 1865 წელს გამოსცა ქართული ამბანი და პირველი საკითხავი წიგნი მოსწავლეთათვის. ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ფართო დანიშნულება ჰქონდა, მაგრამ ნივთიერი სახსარი ძლიერ ცოტა ებადა. ამ დიდ ნაკს წამალი დასდო ილია ჭავჭავაძე. სათავადაზნაურო ბანკის კრებაზე მან წარმოსთქვა მეტად ძლიერი სიტყვა და საზოგადოების სასარგებლოდ 11,000 მანეთი გადაადებინა. საზოგადოებამ გახსნა სამეურნეო პროფილის სკოლები თბილისში, ქუთაისში, წინარეთში, თონეთში, ხელთუბანში, კავკავში და გომარეთში. იაკობი თეატრის ხშირი სტუმარი იყო. ყველა წერა ეროვნული ცხოვრებისა ამჟამად გაუქმებული ერთადერთი ეროვნული თეატრია. ეს ის ადგილია, სადაც კვირაში ორ საღამოს გავატარებ მშვენიერი ხელოვნების ტაძარში. ვისი ამომნეს ტკბილი ქართული ენით, დასტყვებით ჩვენთან მსახიობთა ბიჭიერი თამაშით, ნახავთ ერთმანეთს, მოვილაპარაკებთ დღიურ სიმღერებზე, გავაცოცხლებთ ერთმანეთს და ცოტათი განახლებულები დავბრუნდებით შინაგან. პოლიტიკურ ცხოვრებაში დიდი გამოცოცხლება იქნებოდა. მეფის მთავრობა განსაკუთრებული ეჭვითა და შიშით უყურებდა ფერდალეულებს. ფერდალეულები დამოუკიდებელი სამართლებრივი სახელმწიფოს შესაქმნელად ყველა სოციალურ ფენას გაერთიანებისაკენ მოუწოდებდნენ. პოლიტიკურ ასპარეზზე სოციალ-დემოკრატები გამოვიდნენ. ეროვნულ მოძრაობაში დაიწყო წოდებრივი დაყოფა და მათ შორის ტრობის ჩამოგდება. 1896 წლის 25 იანვარს გარდაიცვალა იმერეთის ეპისკოპოსი გაბრიელი. განსვენებულის პეტარ გულში ხვივოდა ძლიერი შეურყვნელი სარწმუნოება და გონებაში საფუძვლიანი და მრავალმხრივი განათლება. სარწმუნოება და მეცნიერება ჰარმონიულად იყვნენ შეთვისებულნი და შეადგენდნენ ერთს მომხიბლავ სასულიერო ძალას, ბრწყინვალე ინტელექტსა. სოციალ-დემოკრატებს გამოეყოთ რევოლუციური ფრთა, რომლებიც არსებული წყობილების სისხლიანი გზით დამხობას ემხრობოდნენ და ხალხს ტერორისა და დიქტატურისკენ მოუწოდებდნენ. ერუ თანაგზნობთ იმ მომავალს მოვლენასაც, რომელსაც ეძახიან პროლეტარიატის დიქტატურას. ყოველგვარი დიქტატურა ჩვენ მიგვაჩნდა და მიგვაჩნია დიდ ბოროტებას და უბედურებას, ვის ხელშიაც არ უნდა იყოს იგი. ე
ერთის მოყვარული ქართველები ქუჩაში იაკობის დანახვაზე სტუმრობენ. არიქა ბიჭებო, იაკობი მოდის, გავეცალოთ, თორემ სარძეველში დაგხვატიჯებს. ეგ გოგებაშვილი კი არა, მოგებაშვილია. ოჯახი მაგას არ ყავს, თულს დროსტარებასა და ქეიფში არ ხარჯავს, წიგნებსაც არავის უფეშკაშებს. ყველმოქმედებასაც იმიტომ ეწევა, რომ საზოგადო მოღვაწის სახელი უნდა მოიხვეჭოს. საზოგადოების ერთმა ნაწილმა იაკობის მოღვაწეობის აღსანიშნავად საიუბილეო სადილის გამართვა გადაწყვიტა. იაკობმა საიუბილეო საღამოს მოწყობაზე უარი თქვა. ჯერ პატივი ჩვენის კულტურის იალბუსსა და მყინვარს ვცეთ და შემდეგ გორაკები და სერები მოვიგონოთ. ეს რა 76 წელს იაკობ გოგებაშვილმა დედაენა გამოსცა. ეს პატარა წიგნი დიდი ძალითა და სისწრაფით მოედო საქართველოს თასა და ბარს. იაკობის თავდაუზოგავმა ღვაწლმა კეთილი ნაყოფი გამოიღო. წიგნი ერის სიამაყით იქცა. ნაყოფილი ხშირად რიგინებდა. შენი ჭირიმე გუთანო, ხირგიტავ ბანი უთხარო. როდესაც სასამართლომ ილიას მკვლელებს ჩამოქრობა გადაუწყვიტა, იაკობი სასწრაფოდ ოლღა გურამიშვილთან მივიდა. ოლღა იმხანად ავადმყოფობდა, მაგრამ იაკობის სტუმრობა გაუხარდა. იაკობი გვერდით დაუჯდა, ხელზე მოეფერა და სტუმრობის მიზეზი აუხსნა. ქვრივი ყურადღებით ისმენდა და უკუკმანოდ მოაწერა ხელი ილიას მკვლელთა შეწყალების თხოვნას. გაზეთ დროებაში გამოქვეყნდა ოლღა გურამიშვილის შუამდგომლობა გენერალ გუბერნატორისადმი. მოგმართავთ თქვენ გულწრფელისა და მხურვალე თხოვნით. ნუ დაამტკიცეთ სასამართლოს განაჩენს ამ უბედურთა დასჯის შესახებ. ეს მხოლოდ იმიტომ დარჩია მსოფლად, რათა დავაბოლო ის ღვაწლი კაცთა მიმართ მხურვალე სიყვარულისა, რომელსაც ჩემმა ქმარმა მთელი თავისი სიცოცხლე შესწირა.
შეუნდო იმ გზადაბნელ მოყვასთ, რომელთაც თვით ის შეუნდობთ. ხელისუფლებამ შუა მდგომლობას ანგარიში არ გაუწია. სიცოცხლის ბოლო წლებში იაკობი ხშირად ისვენებდა ალექსანდრეს ბაღში და სიამოვნებით ადევნებდა თვალყურს ქვაშვეთის ტაძრის შენებას. ძლიერ ჩინებული იქნებოდა, რომ არ ყოფილიყო ამ სოფლად არც მეულება, არც სიბერე და არც სიკვდილი, მაგრამ შემოქმედს სხვანაირად უმებებია. 1912 წლის გაზაფხულზე უკანასკნელად შეიარა სოსიკო მერგულაძის მაღაზიაში, მოიკითხა თავისი წიგნები და აუყვა გზას შინისადმი. იაკობ გოგებაშვილის წიგნები, ანბანი და პირველი საკითხავი წიგნი, 60,000 ცალი, თეთა ენა, ორივე ნაწილი, 577,000 ცალი, ბუნების კარი, 98,000 ცალი, კოკოი, 70,000 ცალი, იავნანამ რაქმნა, 12,000 ცალი, ასპინძის ომი, 6,000 ცალი, თავდადებულნი ქართველნი, 86,000 ცალი, მეფე ერეკლე და ინგილო ქალი, 6,000 ცალი, ხატის მიზეზით, 1,200 ცალი, ბურჯი ეროვნებისა, 2,400 ცალი, რანი ვიყავით გუში, 2,400 ცალი, კონა, 6,000 ცალი, რუსკოე სლოვო, 1,205,000 ცალი, ვრცელდებოდა მთელს რუსეთის იმპერიაში. მორჩიმე ჩემი სამსახური ხალხის საქმისათვის, მისი სიკეთისათვის, რაც რჩება ჩემი სიკვდილის შემდეგ, დიდი ნაწილი ხალხს ვერ მოხმარდეს. ჰქონოდ ნათესავების არ გამემტურებიან, ცოცოდა ყველას გავაცდინე და არავინ გამომრჩენია. მხოლოდ ის მაფიქრებს, რომ ყველა კითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ კარგად მოუაროს ჩემ დედა ენას. ვირას, ათ თიბათვის, ქვაშვეთის ეკლესიის გალავანში მთელი ქართველობა შეიკრიბა. წილად დილის 8 საათზე დაიწყო. წილავდა გორის ეპისკოპოსი ანტონი. გალობდა მომღერალთა სამი გუნდი. სიტყვა წარმოსთქვა ახალგაზრდა დეკანოზმა კალისტრატე ცინცაძე. წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ სამძიმრის დეპეშები მიიღო საქართველოს ყველა კუთხიდან. 12 საათზე იაკობ გოგებაშვილის ნეშტი წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების გამგეობის წევრებმა გამოასვენეს. იაკობმა მთელი თავისი ქონება უანდერძა. წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, სახალხო განათლების ფონდს, ქართულ სალიტერატურო ფონდს, ქართულ დრამატულ საზოგადოებას, საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებას, ჟურნალ განათლებას, ჟურნალ მამულს და სხვა უამრავ ჟურნალებს, თბილისის სახალხო უნივერსიტეტს, ანდრია პირველწოდებულის ძმობას, სომხების საქველმოქმედო საზოგადოებას, მაჰმადიანთა საქველმოქმედო საზოგადოებას.
Cardas Reliakovs, smia tacere bulitex atmi. Solot xaatse, Jacobis nesti, titubis mica smia pares. Ești drorom, hmerti ar popilico, dar țara-ți drost dat gema, ești drorom, hmerti ar.